ბუნებაში ვართ მე და ტაისონი გამოსულები და აი ბუნებაში ყოველთვის დამაქვს ეს, რაც მეხმარება დამატებით ცილების მიღებაში, რადგან ჩემი ხუთჯერადი კვება ფიზიკურად ვერ დამაქვს ხოლმე ტყეში. ეს არის ვიტამინ Power-ის ბიფ პროტეინი და კრეატინი. ტყეში რომ მოდიხარ, ისედაც დიდი ბარგია რა, ჩანთა, აღჭურვილობა, რამე რუმე და დამატებით ხუთი კვება რო ვატარო, ფიზიკურად შეუძლებელია. მაშინ რაღაც ბორბლებიანი შემოდნით უნდა ვიარო ტყეში. ხო და ეს მაგ თემაში ძალიან მაგარია, ვინც ჩემსავით ვარჯიშობთ, ლაშქრობებზე დადიხართ ან აქტიურ ცხოვრებას ეწევით და ნუ დანამატებსაც იღებთ დამატებით, კაი თემაა რო ატაროთ. ადრე არ დამქონდა ხოლმე და ძალიან ვცდებოდი, იმიტომ რომ ძალიან კაია. ჩანთაში დიდი ადგილი არ მიაქვს, მსუბუქია, ცარიელ შეიქერს ჩააგდებ, ჩაყრი გაამზადებ სიტყვაზე პორციას ან რაღაც ცალკე კოლოფით წამოიღებ და მიიღებ დამატებით. ახლა ამ ვიტამინ Power-ის ბიფ პროტეინში და კრეატინში ერთად შევაზავე, ორივე არის ხილის. კრეატინი ვაშლის არის, ბიფ პროტეინი არის მულტიხილი, რაც პირადად მე ძალიან მომეწონა. რაღაც მომჟავო გემო აქვს, ტკბილი არ არის. ბიფ პროტეინში არის 31 გრამი ცირა, ანუ 31 გრამი პროტეინი და დამატებით 5 გრამი კრეატინი. ძალიან კაი თემაა, ჩათვალეთ ერთი კვება ტყეში რო ხარ, ამით ვიღებ, თორე სახლში ხუთ კვებას რო ვიღებ, ამას მაინც ვსვამ დილა საღამოს ვარჯიშის მერე. მოკლედ გაითვალისწინეთ.